სამაგვისტო სპორტში Street Workout-ში საქართველოს პირველი ეროვნული ჩემპიონატი გამართება. მასში მონაწილეობას საქართველოს 10 ქალაქის 30 სპორტსმენი მიიღებს. Street Workout-ის ფედერაციის პრეზიდენტის განცხადებით მზადება დაწყებულია. ჩეჯებრი კულტურისა და დასვენების პარკში გამართება. Samagusto potshi tardeba pirveli eronuli championati street workout-chi romelits ikneba msoplio championatis shesarchevi da ak gamarjobuli gaimgzavreba 29 sekteembers Kazakhstanshi sadats is sakartvelos sakhelit miigebs monatsileobas khonizdzieba ikneba zalyan saintereso aramarto sportuli mkhri im sam musikaluri nomeri ikneba tavidan chveni poteli reperi NM shiasruleps workout-ze datseril simgheras shemdeg gegmavt satsekvao nomris dadgmas Mișicoșvanias განცხადებით ფოთში სპეციალურად ამ დღისთვის უკრაინელი და სომეხი street workout-ელები ჩამოვლენ, რომლებიც ჟიურის შემადგენლობაში იქნებიან. Ჩემპიონატზე გვეყოლება საზღვარგარეთიდან მოწვეული სტუმრები, რომლებიც ამ სპორტული მიმდინარეობის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარულები არიან და ასე ვთქვათ, სახე არიან ამ მიმდინარეობის. Ეს არის დენის მინინი უკრაინიდან, ძალიან მაგარი ლიდერი, რომელიც მთელი მისი ცხოვრების მანძილზე ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდას ახდენს. Ასევე იქნება ორგზის მსოფლიო ჩემპიონი და ესწრება ღონისძიებას სომხეთის street workout-ის ფედერაციის პრეზიდენტი ჩამოვა ასევე რომლებიც შემთან ერთად იქნებიან ჟიურის წევრები. Mișicoșvanias informația ჩემპიონატისათვის საჭირო თანხების სპორტის სამინისტრომ, ფოთის მუნიციპალიტეტმა და ადგილობრივმა ბიზნესმენებმა გაიღეს. ჩემპიონატისათვის სულ 10000 ლარი დაიხარჯება, აქედან 5000 ლარი ადგილობრივ ბიუჯეტს ეკუთვნის. Mișicoșvanias განცხადებით სამაგვისტოს ფოთში სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებით ჩამოვლენ.